Განვიხილეთ ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი, რომელიც შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების საკითხს ეხება. ჩვენ ახლო მომავალში გეგმავთ სამუშაო ჯგუფის შექმნა, სადაც უფრო დეტალურად განვიხილავთ თანამშრომლობის პერსპექტივებს მომავალში. იგეგმება კონფერენციის ჩატარდებაც ახლო მომავალში, კერძოდ კი დეკემბერში. იანვარში რუმინეთს იქნება მთავრობის ფორმირება და შესაძლებლობა იქნება ბუნებრივია ამის შემდეგ უფრო ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებისა. ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ ამ ურთიერთობის გაღრმავებით, იმიტომ რომ სწორედ რუმინეთი უნდა გახდეს ლიდერი ქვეყანა, როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, რომ შავი ზღვის აუზში უსაფრთხოების სექტორი, უსაფრთხოების თემები იყოს წინ წამოწეული და სწორედ რუმინეთის ლიდერობით ჩვენ გვინდა აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა ამ დისკუსიებში და არა მხოლოდ დისკუსიებში, არამედ პრაქტიკულადაც და ახლო მომავალში, როგორც ვთქვი, ამის შესახებ უფრო მეტ კონკრეტიკას მიიღებს საზოგადოება. რა თქმა უნდა, განვიხილეთ შავი ზღვის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის საკითხი. ჩვენ ასევე შევეხეთ გამოცდილების გაზიარებას პოლიტიკურ კონტექსტში. მოხარული ვარ საქართველოს თავდაცვის სამინისტროში სტუმრობით. ეს ჩემი პირველი გაცნობითი სახის ვიზიტია, რადგან საქართველოში რუმინეთის ელჩად ცოტა ხნის წინ დავინიშნე. დღეს პატივი მქონდა საქართველოს თავდაცვის მინისტრს შევხვედროდი და საინტერესო დისკუსია ჰქონოდა ჩვენი ქვეყნების ორმხრივ თუ რეგიონალურ თანამშრომლობაზე, არა მხოლოდ თავდაცვის სფეროში, არამედ უსაფრთხოების, ეკონომიკური თუ ისტორიული ურთიერთობების კუთხით.